Rikotis magistraluri gzis mshenobobis proektis parglebshi Shorapani Argvetis Monakvadze Zestaponis shemovliti 9 kilometriani magistraluri gza gaixsna. Aghmosavlet dasavletis saerteshorizo magistralze mozrav avtotransports agar mouzevs Zestaponshi shesvla da isargebleb Zestaponis akhali shemovliti gzit, rats mgzavrobis dro sagznoblat sheamtsirebs. Detalebi nakhot rubrikashi Sakartvelos gzebi. Rikotis magistraluri gzis mshenobobis proektis parglebshi Shorapani Argvetas Monakvadze Zestaponis shemovliti 9 kilometriani magistraluri gza gaixsna. Aghmosavlet dasavletis saerteshorizo magistralze mozrav avtotransports agar mouzevs khalak Zestaponshi shesvla da isargebleb Zestaponis shemovliti akhali gzit, romelits Argvetas kvantsdan aghmosavlet dasavletis chkarosnul magistrals sheuertdeba. Dges aghmosavleti da dasavleti kide upro dauakhloda ertmanets. 89 ხიდი 97-დან უკვე აშენებულია. 50 გვირაბი უკვე გაჭრილია 91-დან. დღეს 9 კილომეტრიანი 4-ზოლიანი ზესტაფონის შემოვლითი მაგისტრალური გზა მზად არის გასახსნელად. გზა რომელიც მიდის საფრანგეთის ქალაქ ბრესში, გზა რომლითაც საქართველო შევა ევროპაში. თბილისიდან ბათუმამდე 3 საათ ნახევარში იქნება შესაძლებელი მგზავრობა და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი საგზაო უსაფრთხოების საერთაშორისო სტანდარტების სრული დაცვით მოხდება. ახალი გზა ზესტაფონს განტვირთავს სატრანზიტო მოძრაობისგან და შეამცირებს მაგისტრალით მგზავრობის დროს. შემოვლითი გზის გავლას მხოლოდ 6 წუთი დასჭირდება. ზონაიდან ზესტაფონის გავლით მიწოდა გარკვეული პერიოდი მოძრაობა და ეს იყო იწოდა შეფერხებებს, საცობებს, ეს პრობლემა ამით მოგვარებული იქნება, ეკოლოგიური პრობლემა, ქალაქზე გზა არიდებულია, ქალაქში არ გაივლის მაგისტრალური გზის ეს სატრანზიტო თვითები და ეს მანქანების გადაადგილება აღარ იქნება და ეს გარკვეულწილად გააუმჯობესებს ზესტაფონის ეკოლოგიურ მდგომარეობასაც. ზესტაფონის შემოვლითი 9 კილომეტრიანი 4-ზოლიანი ცემენტ-ბეტონის გზა მოიცავს 4 გვირაბს და 11 ხიდს. ახალი გზა რიკოთის პროექტის შორაპანი არგვეთას მონაკვეთის ნაწილია, სადაც გათვალისწინებულია 14.7 კილომეტრიანი ჩქაროსნული გზის მშენებლობა. ამ ეტაპზე სამუშაოების 80%-ია დასრულებული, 17 ხიდიდან აშენებულია 15 ხიდი და გაჭრილია 10-ვე გვირაბი. ზესტაფონის შემოვლითი გზა, როგორც მაგისტრალური გზის ყველა მონაკვეთი, მნიშვნელოვნად გაზრდის საგზაო უსაფრთხოების სტანდარტს და უზრუნველყოფს კომფორტულ და შეუფერხებელ გადაადგილებას. ბეტონის საფარით არის გაკეთებული გზა. მეწყრული ადგილები აქ ნაკლებად არის, იმიტომ რომ გაკეთებულია გვირაბები, ფერდები, სადაც მოიჭრა გაკეთდა ფერდების დაცავი პატეები, ფერდები გამაგრებულია. ასევე გვირაბების გაყვანის დროს მაქსიმალურად დაცული იყო უსაფრთხოება, რომ ყველაფერი სტანდარტების მიხედვით გაკეთებულიყო. ასე რომ ჩაბარდა ზესტაფონის შემოვლითი გზა და ყველა ისარგებლებს ამ გზით. გასულ წელს რიკოთის უღელტეხილზე გზის 27 კილომეტრამდე მონაკვეთზე ავტოტრანსპორტის მოძრაობა გაიხსნა. ახალი მაგისტრალური გზის მონაკვეთის გახსნა 8 კილომეტრით შეამცირა ძველი ხევი შორაპანის მონაკვეთი. ასევე უკვე მიმდინარეობს შესაბამისი პროცედურები ახალ მაგისტრალურ გზასთან გზავრთა მომსახურების ცენტრის მოსაწყობად. შეეხება ყვებით ობიექტებს, თქვენ იცით რომ ისტორიულად ზესტაფონი არ ჩამოყალიბებული და გარკვეულწილად ხაჭაპურების და ავების ისე ვთქვათ სტრაფი ყვების ობიექტებად და ძალიან მალე სოფელში ევროპაში გამოყოფილია უკვე ადგილი და უკვე დაიწყება სამშენებლო სამუშაოები იმისათვის, რომ დაკმაყოფილებული იყვნენ ის სტრაფიკების ობიექტები და მათი სურვილიც და მათი ეკონომიკური საქმიანობა გაგრძელდეს მომავალში. რიკოთის მაგისტრალური გზა აღმოსავლეთ-დასავლეთის საერთაშორისო ჩქაროსნული მაგისტრალისა და ტრანსევროპული სატრანსპორტო ქსელის მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილია და საქართველოს ლოჯისტიკურ და სატრანზიტო ჰაბად ფორმირებისთვის უმნიშვნელოვანეს როლს ასრულებს. რიკოთის საუღელტეხილო მონაკვეთის მშენებლობა არის საუკუნის პროექტი, რომელიც სრულდება ურთულეს გეოგრაფიულ მარშრუტზე და ურთულესი საინჟინრო კონსტრუქციებით. ეს არ არის მხოლოდ გვირაბების, ხიდების და გზების მშენებლობა, ეს არის დასტური საქართველოს უდიდესი ერთგულების და იმისა, რომ წინსვლა არის ჩვენი ერთადერთი გზა. ეს კონკრეტული გზა არის უდიდესი საეტოპო მოვლენა და აუმჯობესებს საგზაო უსაფრთხოებას. ჩვენ ამ პროექტით არამარტო ვქმნით უფრო ეფექტურ სატრანსპორტო ქსელს, არამედ წვლილი შეგვაქვს ადგილობრივი თემის და მოსახლეობის ხოფის გაუმჯობესებაში. ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი საეტაპო მოვლენა, რომლებიც ერთად გვაქვს აღნიშნული და საქართველო მოიაზრება მწვანე და ინკლუზიურ კარიბჭედ. დღევანდელი მდგომარეობით აღმოსავლეთ-დასავლეთის მაგისტრალური გზის 276 კილომეტრი, ანუ 64%
ავტოტრანსპორტისთვის უკვე გახსნილია. Სამშენებლო სამუშაოები გრძელდება მაგისტრალის 66.1 კილომეტრზე. რიკოთის საუღელტეხილო მონაკვეთის სამშენებლო სამუშაოების ჯამური ღირებულება 2.6 მილიარდ ლარს შეადგენს. პროექტი 2024 წლის ბოლოს დასრულდება.